თვის მანძილზე 2 მილიარდი ადამიანი თვეში ერთხელ მაინც შედის TikTok-ზე და ატარებს საშუალოდ 95 წუთს. ნახევარში რამდენი რაღაც შეგიძლია გააკეთო კარგი. კი, მინიმუმ საყვარელ ადამიანს დაურეკო და უთხრა რომ გიყვარს. გააბედნიერო, ვიღაც მოეფერე. აუ იმებზე მოხდება ხოლმე რა. სოცქსელებში რომ აი დედის დღეს რო რეკავენ და რო რეკავენ დედა მიყვარხარ და რა ხდება ხომ მშვიდობაა? ანუ წამი იმდენად იშვიათად ვეუბნებით მშობლებს რომ გვიყვარს რომ ეხლა მე დედაჩემს რო დაურეკო მიყვარხარ თქო მე რომ მეც მიყვარხარ, ანუ არ ექნება ეგ რომ რა ხდება ხომ მშვიდობაა, იმიტომ რომ მე ძალიან დღის განმავლობაში 2-3 ჯერ ვეუბნები, იმიტომ რომ იმას უხარია მეც მიხარია. მე ძირითადად ვწერ. დარეკვით იშვიათად, მაგრამ ძირითადად მე დღეში 3-4 ჯერ უეჭველი ურეკავ ხოლმე და მამას 3-4 წუთი აი მაგდენად ეგ აი არ ვიცი აი როგორ ეგ ბიჭები გოგოები უფრო ხშირად კონტაქტობენ. მამასთანაც კი რა, მაგრამ როგორც დედასთან ეგრე არა, მაინც აი დედასთან უფრო ხშირად მაქვს ეგ გამომხატველობითი ის რა. როგორც წესი ყველა ბიჭი ეგრე ვარ. აა ხო რაღაც არ ვიცი აი რა არის დედებთან და რა მშობელი მიყვარს რა თქმა უნდა. ორი აზრი არ არის მაგაზე. ანუ მშობელს უნდა უთხრა რომ იმიტომ რომ სამწუხაროდ ერთხელ რა და ხშირად უნდა გქონდეს ის ბედნიერი წუთები, რაც საბოლოოდ გაგვაბედნიერებს და მაგრამ აბედნიერებს. დედას კი არა, რავი, ჩემ დას თუ რავი, ძმაკაცს თუ ვეტყვი და ახლობელს თუ ვეტყვი, რომ მიყვარს და სითბოს რო გამოხატავ რა, ძალიან მნიშვნელოვანია ჩემი აზრით, რომ აი ის ემოციები რაც შიგნით გაქვს გამოუშვა რა გარეთ.